დღეს ახალი სტილით 10 თებერვალს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია იხსენიებს ღირს სტეფანე ხირსელს, ღირს ეფრემ ასურს, ღირს პალადიმე უდაბნოეს. ნეტარი სტეფანე იყო 13 ასურელ მამათაგან ერთ-ერთი. მისი ცხოვრების ამსახველმა წერილობითმა წყაროებმა ჩვენამდე ვერ მოაღწია. წმინდა მამა ანტიოქიის მახლობლად მდებარე მონასტერში მოღვაწეობდა. იგი იოანე ზედაზნელის მოწაფე იყო და ბუნებრივია ანგელოზის მიერ არჩეული ერთ-ერთი ქარტიის მფლობელიც. წმინდა სტეფანე ღვთის მორჩილებითა და დიდი სიხარულით გამოემგზავრა ახალმოქცეულ ივერიაში. ზედაზნის მთაზე დავანებულ მოწაფეებს იოანემ მიუმცნო მცნება და სწავლა, რომლითა განამტკიცა იგინი და განუტევა საქადაგებლად აღმოსავლეთ საქართველოს სხვადასხვა მხარეს. ზენონ და სტეფანე წარვიდნენ კახეთს და მოვლეს იგი ქადაგებითა ხუთისათა. წმინდა სტეფანემ აღაშენა სამყოფელი თვისი ხირსის სოფლის მოახლო, სახელსა ზედა წმინდა სტეფანესა. ხირსა ქიზიყის მხარეშია. შემდეგ მრავალც მოუღვაწია ქვემო კახეთს. ნეტარი მამა მშვიდობით აღესრულა. მის მიერ აღშენებულ მონასტერში დაიდვა წმინდა გვამი მისი სავსე სასწაულებითა და ნიშებითა.